ძალიან დიდი განსაცდელები გველის, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ ამ სიძულვილმა, ამ დაპირისპირებამ თუ დროზე გონს არ მოეგებით, ხომ, სავალალო შედეგები არ მოიტანოს. შეუძლებელია, იმიტომ რომ სიძულვილს რა ახასიათებს, როგორც სიყვარულს, პროგრესირებადია. სიყვარულს ხომ არა აქვს რაღაცა ზედა-ზღვარი. გადის დრო და თუ ვითარდები, თუ გიყვარს ადამიანი, რაც მეტ დროს ატარებ ამ ადამიანთან, შენი შვილი იქნება, მეუღლე იქნება, თუ ვინ იქნება, უფრო და უფრო გიძლიერდება სიყვარული, ხო? თითოეული დღე ბედნიერი ხარ, როცა ამ ადამიანთან ხარ. და სიძულვილიც ასეა, რაც მეტად იქნები ამ შენთვის მოძული ადამიანებთან, მით მეტად გაგიჭირდება მათთან ერთად თანაცხოვრება, მით მეტად მოგინდება მათი განადგურება. და ვხედავთ ჩვენ, რომ უკვე განადგურებაზე მიდის ადამიანების. და ეს თქვენ ფიქრობთ, ამით გაჩერდება? აქ შევჩერდებით? არ, ვერ შევჩერდებით. ვერ გაჩერდებ, ან უნდა მოიკლოს ამან, ან უნდა გაძლიერდეს, ერთ ადგილზე ვერ გაჩერდებ. თუ გაძლიერდება, უკვე ვხვდებით სად მიდივართ და რა თქმა უნდა, ამის წარმოდგენაც არ მინდა, მაგრამ ფაქტია, რომ წლები გადის და ძლიერდება ეს დაპირისპირება.